სამი ცალი ფორთოხლისგან 5 ლიტრა წვენი. საზაფხულო უგემრიელესი და გამაგრილებელი. არ მეგონა თუ გავრითმავდი. ამ წვენს 3 წლის ჯამალი კოცს მოამზადებს და ვიდეოს დალაიქება და გაზიარება არ დაგავიწყეს, თორე კი იცი. პირველ რიგში დავჭრათ ფორთოხალი, როგორც გინდათ. რომ ჩოფერში ჩაეტიოს და შემდეგ დავაბლენდეროთ. თუ ჩოფერი არ გაქვთ, გაყინეთ და გახეხეთ უბრალოდ სახეხზე. გამოგივიდეთ უნდა ესეთი მასა, ჩვეულებრივი ფაფისებრი. შემდეგ გადმოათრიეთ რაიმე ტაფა და ჩვენ ამ მასას დავუმატოთ 1 კილო შაქარი და სადღაც 500 მილილიტრი წყალი. შემდეგ უნდა დავდგათ ცეცხლზე და კარგად უნდა მოურიოთ. აი რო წამოდუღდება და ცოტა ბლანტი მასა რო გახდება, მზად არის. ავიღოთ შემდეგ მარლა და გადავწუროთ აუცილებლად. აი ფორთოხლის სიროპი უნდა მიიღოთ ერთი სიტყვით. გადავიტანოთ ჩვენს 5 ლიტრიანში, შევავსოთ წყლით და გავაციოთ აუცილებლად. შემდეგ კი უბრალოდ გადავუშვათ კუჩში. წარმატებები!